ხუთი საათის განმავლობაში იკითხებოდა თაკომერაბიშვილი მთავარ პროკურატურაში. იგი გირგვლიანის საქმესთან დაკავშირებით საგამოძიებო უწყებაში მოწმის სტატუსით იყო დაბარებული. დაკითხვის შემდეგ თაკომერაბიშვილს მედიასთან კომენტარი არ გაუკეთებია. დაკითხვა მიმდინარეობდა აბსოლუტურად შვიდ გარემოში. კანონის სრული დაცვით, უბრალოდ ძალიან ბევრი კითხვები იყო. კითხვები ეხებოდა გირგვლიანის ყოველობის საქმეს. ჩვენ შეძლებს და გვარად ყველა კითხვას გავეცით პასუხი და შესაბამისად ამდენხანს ამიტომ გაგრძელდა ეს დაკითხვა. უკვე არაერთხელ დამკითხეს ამ თემასთან დაკავშირებით და მომავალში გზად ვარ მივცე ჩვენება, მაგრამ დღევანდელი დაბარება უნდა შეფასდეს ჩემს მეუღლეზე დაანონსებულ ზეწოლად. ყოფილი პრემიერ-მინისტრი საქალაქო სასამართლოში მიმდინარე პროცესზე მისი მეუღლის თაკო მერაბიშვილის საგამოძიებო უწყებაში დაბარებას გამოეხმაურა. ვანო მერაბიშვილმა ხელისუფლება ზეწოლაში გადაადანაშაულა და პროცესი პროტესტის ნიშნად დატოვა. დღეს სასამართლო პროცესზე 26 მაისის საქმეზე მოწმეების დაკითხვა მიმდინარეობდა. სევა ხელისუფლების დაფიქსულება, მანდატებისთვის დაანანარო, ის არის ახლო ქვედაფენზე. მე რა თქმა უნდა ჩემზე ეს არ იმოქმედებს, მე რა თქმა უნდა თანაც ჩემს მეუღლეს, რომელიც ეს დაფრანდება და აგვისემ პროგრესთან იქნება საუბარი, შედარება ის იქნება ისევე, რომ ეს და ქიფსეთ რას